მე ვარ შორენა თევზაძე, 2014 წელს დავამთავრე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის კულტურის თეორიისა და პრაქტიკის კვლევა და მენეჯმენტის ფაკულტეტი. ჩემი ბიზნესის სფეროა ფილმწარმოება. 2014 წელს მეგობართან ერთად დავაარსე შეპეს რეალიტი ფილმსი და ამჟამად ჩვენი კომპანია ფოკუსირებულია დოკუმენტური ფილმების წარმოებაზე. ფიქრობ, რომ ილია უნიში მიღებული ცოდნა ჩემი ბიზნესის წამოწყებაში და წარმოებაში დიდწილად ამეხმარა, იმიტომ რომ პირველადი განათლებით ვარ რეჟისორი და შესაბამისად ის უნარები, რომელიც ბიზნესის წარმოებაში ჭირდებოდა საორგანიზაციო თუ მენეჯმენტის თვალსაზრისით, ეს ცოდნა მივიღე სწორედ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩვენი მიზანია აქტიურად ჩავერთოთ საერთაშორისო კინოპროცესებში და ვაწარმოოთ ფილმები, რომელიც იქნება წარმატებული საერთაშორისო ასპარეზზე, ფესტივალებზე. იმისათვის, რომ გახდე წარმატებული მეწარმე, ფიქრობ, არ უნდა აზროვნებდეს ადამიანის სტერეოტიპულად. პირველ რიგში უნდა უყვარდეს ის საქმე, რომელსაც აკეთებს და მიზნისკენ უნდა იხწოდეს ისე, რომ რაღაც პირველივე შეფერხებაზე არ დაყაროს ფარხმალი. და სტუდენტები, რომლებიც აპირებენ აწარმოონის ბიზნესი, რომლითაც მე ვარ ეხა დაკავებული, მე ურჩევდი, რომ მათ არ იფიქრონ და არ დაგეგმონ საკუთარი საქმიანობა მხოლოდ ლოკალურ კონტექსში და იფიქრონ ამ ყველაფერზე გლობალურად და საერთაშორისო მოთხოვნილებებზე გათვალონ თავისი საქმე. უნივერსიტეტის მეწარმე კურს დამთავრებულთა ცენტრის წევრობა, ფიქრობ, ძალიან სასარგებლოა და კარგი საქმეა, წამოიწყო უნივერსიტეტმა, იმიტომ რომ ჩვენ შევძლებთ ერთმანეთს დაუკავშირდეთ, კურს დამთავრებული მეწარმეები გავცვალოთ ჩვენი გამოცდილება და რჩევები მივცეთ ერთმანეთს. და ზოგადად ფიქრობ, რომ ძალიან გამოადგება ჩვენს საქმიანობას ეს ყველაფერი.